დღეს დავიწყეთ ვიზიტი რუმინეთში, რუმინეთი საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი პარტნიორი და მეგობარია, მუდამ ჩვენს გვერდში დგას ყველა ფორუმზე, ყველა ღონისძიებაზე და როდესაც ამ ქალაქში ჩამოდიხარ, ზუსტად იცი, რომ მეგობრებს შორის ხარ. ჩვენი ამოცანა არის, რომ სწორედ მეგობრებთან ვარშავის სამიტამდე დეტალებში გავიაროთ ყველა ის საკითხი, რომელიც ამ მიმართულებით ამ გზაზე დგას. ყველა ის წიანდება, რომელიცაც ახლა მუშაობა მიდის ბრიუსელში, ყველა მოსაზრება, ყველა შეხედულება. ჩვენ კიდევ ერთხელ ამბობ, მეგობრებთან ვართ და ამიტომ გვაქვს იმის კომფორტი, რომ დეტალებში მათი რჩევებით ვიმოქმედოთ ვარშავის სამიტამდე გასავლელ გზაზე.